Գիտովեց ერთ გოჭრიცს კაკლის ნაცრის პერიტონების ქვეშ შეფარებულ პატარა ხოხს ქვესკნაში ჩაწერული ორიოდე ქვევით, ჯამჭურჭლით, ცრემლიანი ბუხრით, გამურული კეცით, ნაცრიანი კეთით და დაკოჭრებული საფეხით. გორის მწერალთა სახლში ცნობილი პროზაიკოსისა და პუბლიცისტის ზაურ წაქაძის 85 წლისადმი მიწვლილი ღონისძიება გაიმართა, რომელსაც პოეტის ოჯახის წევრებთან ერთად მწერლები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაესწრნენ. ღონისძიებაზე შეკრებილებმა მწერლის შემოქმედება კიდევ ერთხელ გაიხსენეს. პარალელურად გაიმართა ზაურ წაქაძის წიგნის მამა პრეზენტაციაც. მწერალთა სახლი იგონებს ძალიან დიდ წერას ბატონ ზაურ წაქაძეს. ზაურ წაქაძე იმ ქვეყნიურ სასუფეველში გახდა 85 წლის. ის იყო ძალიან დიდი პროზაიკოსი. საკმაოდ სერიოზული წიგნების ავტორი. მე ვთვლი, რომ მომავალმა თაობამ უნდა იცოდეს მათი შემოქმედება. გაიზარდნენ ამ ძალიან დიდ ნაწერებზე. ეს არის სუფთა ქართული სიტყვა. ამ შემთხვევაში ბატონი ზაური ნამდვილი ქართველი პროზაიკოსი, რომელიც წერდა ძალიან კარგად და მე ვთვლი, რომ მისი შემოქმედება ყველა ახალგაზრდამ უნდა იცოდეს. ზაურ წაქაძე იმერეთში დაიბადა, თუმცა მან სიცოცხლის ბოლო წლები გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ფხვენიში გაატარა. გარდა ლიტერატურის მუშაკისა, იგი იყო პედაგოგიც, აქტიურად იყო ჩართული პარტიულ ცხოვრებაშიც. 1994 წელს კი მან გაზეთი გორის მოამბე დააარსა. 85 წელი შეუსრულდა სულ რაღაც ორი კვირის და დღეს გადავწყვიტე, რომ მეგობრები შევკრებილიყვენ. ზაურ წაქაძე ტრაგედია ის არის, რომ პროვინციაში მუშაობ. ის არის საქართველოს ერთ-ერთი გამოჩენილი მწერალი, რომანისტი. ახლა ვაჟა-ფშაველაძე რომანი დაწერო, ყაზბეგზე რომანი დაწერო, ეგრე არ არის. სხვადასხვაშორის ჩვენ ერთ დროს სწავლობდით ინსტიტუტში და დიდი ოთარ ჩხეიძის ერთ-ერთი თან ინჯიასთან ერთად ერთ-ერთი პირველი თანამოკალმე და თანამოაზრე იყო ზაურ წაქაძე. ზაურ წაქაძე იყო მეტად საინტერესო მწერალი. როგორც მწერალი გაიზარდა ოთარ ჩხეიძის სკოლაში. ზაურ წაქაძემ თავისი მოღვაწეობა დაიწყო მინიატურებით. პატარ-პატარა მინიატურებს წერდა. მე შებედა მოთხრობებს და ძალიან საინტერესო რომანები დაგვიტოვა. ძალიან საინტერესო. სამგლეც რაგინდა, ყაზბეგიან ზღაპარყოფა, ათოვდა თერქს და ათოვდა რუსოს. ინფორმაციისთვის, ზაურ წაქაძე 2021 წელს 84 წლის ასაკში გარდაიცვალა.